იუსტიციის მინისტრი დღეს ეროვნულ არქივს ეწვია და დოკუმენტების რესტავრაციისა და მიკროფილმირების ლაბორატორია დაათვალიერა, რომელიც თანამედროვე სტანდარტების აპარატურით, ინვენტარითა და ქიმიური ჭურჭლით აღიჭურვა. რესტავრაციის ლაბორატორია ეროვნული არქივის მასალებთან ერთად სხვა ორგანიზაციებისა და კერძო პირების არქივებში დაცული დოკუმენტების რესტავრაციაზე მუშაობს. ეროვნული არქივი არის ეროვნული მეხსიერების სავანე, სადაც ბევრი ადამიანი მუშაობდა ზოგიერთი მათგანი მთელი სიცოცხლის მანძილზე იმისთვის, რომ ჩვენი სახელმწიფო იყოს შემნახავი მეხსიერების, რომელსაც ჩვენი დამოუკიდებლობა და ეროვნული ღირსება და მეხსიერება ეფუძნება. ამ არქივის განვითარების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ეტაპია სწორედ ეროვნული არქივის რესტავრაციის ლაბორატორიის განვითარება. იუსტიციის სამინისტროს ეროვნული არქივის დოკუმენტების რესტავრაციის ლაბორატორია აღიჭურვა უახლესი თანამედროვე ლაბორატორიული აპარატურითა და სხვა ხელსაწყოებით და დანადგარებით, რომელიც დღეიდან ჩვენს ლაბორატორიის რესტავრატორებს მისცემს საშუალებას, რომ ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო და კომფორტულ გარემოში მოახდინონ უნიკალური დოკუმენტების რესტავრაცია აღდგენა.